სულები ტრიალ მინდორში შეიკრიბნენ და შემდეგი გაკვეთილი აერჩიეს. შემდეგ მამაცი და ძლიერი სული წამოდგა და თქვა: ამჯერად მივდივარ დედამიწაზე, რომ პატიება ვისწავლო, ვინ დამეხმარება ამაში. სულები თანაგრძნობი და ცოტათი შეშინებულიც კი საუბრობდნენ. ეს ერთ-ერთი ყველაზე რთული გაკვეთილია, შენ ასე დაიტანჯები, მაგრამ შენ შეგიძლია გაუმკლავდი ამას, ჩვენ გვიყვარხარ და დაგეხმარებით, ერთმა სულმა თქვა. მზადა ვარ შენს გვერდით ვიყო დედამიწაზე და დაგეხმარო. მე გავხდები შენი ქმარი, ჩვენს ოჯახურ ცხოვრებაში ბევრი პრობლემა იქნება ჩემს გამო და შენ ისწავლე ჩემს პატიებას. მე შემიძლია გავხდე შენი ერთ-ერთი მშობელი, უზრუნველყო შენთვის რთული ბავშვობა, შემდეგ ჩავერევე შენს ცხოვრებაში, ხელს შეგიშლი საქმეებში და შენ ისწავლე ჩემს პატიებას. მესამე სულმა ისაუბრა: და მე შენი ერთ-ერთი უფროსი გავხდები და ხშირად უსამართლოდ და ქედმაღლურად მოგექცევი, რომ შენ პატიების გრძნობა ისწავლო. ასე რომ თითოეულმა სულმა აერჩია საკუთარი გაკვეთილი, მათ დანიშნეს როლები, მოიფიქრეს ურთიერთდაკავშირებული ცხოვრების გეგმა, სადაც ისინი ისწავლიდნენ და ასწავლიდნენ ერთმანეთს და დაეშვნენ დედამიწაზე გაკვეთილის განსახორციელებლად. მაგრამ სულის სწავლების თავისებურება ისაა, რომ დაბადებისთანავე იშლება მათი მეხსიერება და მხოლოდ ზოგიერთს ესმის, რომ ბევრი მოვლენა შემთხვევითი არ არის და ყველა ადამიანი, როგორც ჩანს ჩვენს ცხოვრებაში, ზუსტად მაშინ ჩდება, როდესაც ჩვენ ყველაზე მეტად გვჭირდება გაკვეთილი, რომელსაც ის განახორციელებს.